Facebook is ქართული პოლიტიკური რეალობა, ვინ რამდენს ხარჯავს აუდიტორიასთან ვირტუალური ურთიერთობის დასამყარებლად. ოფიციალური ინფორმაციით პრეზიდენტის გვერდის რეკლამირებისთვის სახელმწიფო ბიუჯეტიდან 75000 ლარზე მეტი დაიხარჯა. პარლამენტის სპიკერის პოპულარიზაციისთვის კი 28000-მდე. ქრისტიან დემოკრატები მიზერულ თანხას 400 ლარს ასახელებენ. ქართული ოცნება კი ამ ინფორმაციას არასაჯაროებს. Web გამოცემა ლიბერალის რედაქტორი ფიქრობს, რომ სახელმწიფო თანამდებობის პირები საკუთარი რეკლამირებისთვის საბიუჯეტო თანხებს არ უნდა იყენებდნენ. Გაუგებარია, რამდენად სწორია ის, როცა სახელმწიფო ბიუჯეტის ფული იხარჯება ჩინოვნიკების რეკლამაში. გამოყოფთი, თქო, ჩვენი პრეზიდენტის და პარლამენტის თავმჯდომარის რეკლამაში. Საპარლამენტო უმრავლესობაში მიიჩნევა, რომ სახელმწიფო მოხელეების მიერ სოციალური ცელის რეკლამაზე საბიუჯეტო თანხების გახარჯვაში მიუღებელი არაფერია. Არგუმენტი სხვა ქვეყნების გამოცდილებაა. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა და ეს არ არის საარჩევნო კამპანია, ეს არის ინფორმაციის ხელმისაწვდომობა, ინფორმაციის საჯაროება, ისეთ როგორ მუშაობს სახელმწიფო ინსტიტუტი. არავის არის განსაკუთრებული განსაცვიფრებელი არ არის. უმცირესობა იმაზე ჩივის, რომ Facebook-ის რეკლამაზე ფული არ ყოფნის. ერთი თვის განმავლობაში ალბათ არ აღემატება დაახლოებით 300-400 ლარს. სამწუხაროდ ჩემი გამოსახულებით Facebook-ის ჩვენი გვერდის სარეკლამო ბანერში მუდმივად ჩამოკიდებული არ არის. ქრისტიან დემოკრატების ლიდერი ქართული ოცნების ლიდერზე მიანიშნებს, რომლის სარეკლამო ბანერიც Facebook-ის ქართული მოხმარებლების გვერდზე ყველაზე ხშირად ჩნდება. კოალიციის პრესამსახურში არ პასუხობენ კითხვას, თუ რამდენს ხარჯავს ივანიშვილი სოციალურ ქსელებში განთავსებულ რეკლამაზე. რამდენად მიზანშეწონილია, რომ სახელმწიფო მოხელეება პოლიტიკური პიარისთვის საბიუჯეტო ხარჯები გამოიყენონ. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში თვლიან, რომ ასეთ შემთხვევაში პროცესი გამჭვირვალე უნდა იყოს. შესაძლებელია ამის გამოყენება, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა იყოს აუცილებლად გამჭვირვალე, რომ ჩვენ ვიცოდეთ რას იყენებენ, როგორ იყენებენ და რისთვის იყენებენ. ამიტომ ამის გასაიდუმლოება, ამის დაფარვა, ამის პირიქით მე ვფიქრობ და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ესეთი სახის ინფორმაცია პროაქტიულად უნდა გამოქონდეს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კი ამბობენ, რომ უნდა გაივლოს ზღვარი. საჯარო მოხელე რეკლამას იყენებს მოქალაქეებთან პრობლემური საკითხების განსახილველად თუ საარჩევნოდ. თვალდაქებს ისინი ინსტიტუტების გასაძლიერებლად მოიხმარენ, ეს მისაღებია, მაგრამ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე ამგვარი აქტივობა კამპანიურ იერს იღებს. 2011 წელს საქართველოში სოციალურ ქსელებში სარეკლამო მიზნით 1 მილიონი ლარი დაიხარჯა. მკვლევარები ცალსახად ამბობენ, რომ პოლიტიკური რეკლამის გავრცელების ძირითადი სივრცე სატელევიზიო ეთერია.